გამარჯობა. ხუთის ნახევარია და დღეს კოდია შესაბამისად პირველი არხის პირდაპირ ეთერში და ზუსტად 6:00-მდე დღეს გადაცემის წამყვანები გახლავართ ბატონი დავით ანდრიაძე. მოგესალმებით ბატონი დათო და მე ნინო იაკობიძე. მინდა ვისარგებლო შემთხვევით ბატონი დათო და ჩვენ მაყურებელს მიულოცო წყინვალე აღდგომის დღესასწაული ყველა ჩვენ ქრისტიან მოქალაქეს და არამხოლოდ საქართველოს მოქალაქეს, ბუნებრივია, მიულოცო და უსურვო ყველაფერი საუკეთესო. ხოლო დღეს ჩვენი გადაცემის ძალიან ძალიან ჩემთვის საყვარელი და ძვირფასი თემა კინემატოგრაფი და გადმოგაბარებთ ახლა ცოტა შესავალს თქვენ. მე შემაყვარეთ კინო პრაქტიკულად, კინო მუდამ თეორიულად მიყვარდა მე რატომ ხოდა აი დღეს ჩვენ მართლაც უნდა რა თქმა უნდა ვუერთდებით თქვენს მოლოცვას, როცა ჩვენს მოყურებელს ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს, ეს უფრო სწორია ხო, იმიტომ რომ ვიდრე აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულია და იმიტომ რომ აღდგომის პრედიკატია ბრწყინვალება. ხო, რა შეიძლება დღევანდელ გადაცემას დღეს ჩვენ მართლაც მოვიხელთეთ ქალბატონ ნანა ჯორჯაძე, რომელიც თბილისში ბრძანდება და მასე უკეთესი სტუმარი ჩვენ კინოზე სასაუბროთ, საერთოდ კინოზე სასაუბროთ, ცხოვრებაზე სასაუბროთ, ხმამაღალი სიტყვა ყოფიერებაზე სასაუბროთ, ძალიან გადაპრანჭული სიტყვა კინოზე როგორც ცხოვრების წესი და ასე შემდეგ და შემდეგ. ჩვენ დღეს ვისაუბრეთ, მე არ მინდა რომ ძალიან გამიგრძელდეს პრეამბულა, იმიტომ რომ ამით ჩვენ დროს დავკარგავთ იმ სასიამოვნო წუთებს, რომლებიც ხალბატონ ნანასთან უხმობთ. ხალბატონ ნანა ჯორჯაძე, რეჟისორი, სცენარისტი, მოგესალმებით ხალბატონ ნანა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან იყავით. პირიქით, დიდი მადლობა აქ მოპატიჟებისთვის. ხალბატონ ნანა, წინა. ყოველ შემთხვევაში იმ კვირაში ჩვენი გადაცემის თემა იყო უცნაური, ეგეთი უცნაური ბევრისთვის, ჩვენთვის საკმაოდ საცნაური თემა იყო კულინარია როგორც ხელოვნება და კულინარია და საერთოდ გასტრონომია როგორც ადამიანური კულტურის ნაწილი და ნუ ცხადია თქვენი ფილმის გარეშე და ჩვენ ვახსენეთ კიდე შეყვარებული კულინარის ასეთი რეცეპტი, რომელიც პირადად ჩემთვის ერთ-ერთი ისეთ ფილმია, რომელსაც ხშირად მინდა ხოლმე დაუბრუნდე. ხო არის ხოლმე ძალიან ფილმები, რომელსაც ერთხელ ნახავ და ესე ჯერად რეცეპცია საკმარისია. ეს არ არის კომპლიმენტი, ეს ფაქტია და აი ახლა მინდა კითხოთ პირველი საერთოდ რეცეპტებით ცხოვრობთ თუ აი ეს ასეთივე რეცეპტი დაივიწყეთ? რას ნიშნავს საერთოდ რეცეპტი? იცით, აი ისეთი რთული თემა წამოიწყეთ ჩემთვის, კულინარია. რაღაც ვერა ვარ კარგ ურთიერთობაში კულინარია და მე. ხო, რაღაც მაპატიეთ. მე ვიცი რომ კულინარია ძალიან მაღალი ხელოვნებაა. ვაფასებ, პატისცემ აბსოლუტური ნიჭის, აი გარეშე ვარ, არაფერი ერბო კვერცხის შეწვა ვისწავლე აი ამ 180 წლის მანძილზე. იცით, რეცეპტებით მე ვინაიდან კულინარიასთან ვერა ვარ მეგობრულ ურთიერთობაში, ამიტომ რეცეპტებით ვერ ვცხოვრ. ერთი რეცეპტი მაინც მაქვს, იცით, თავარია რომ არავის არ მოახვიო ჩემი რამე სიმძიმე. დილით რო ვიღვიძებ და უცებ ვიღვიძებ და უცებ ვიწყებ სიმღერას, არიფიქრო ხმამაღლა არა, არ შეგეშინდეთ ჩემთვის შიგნით რომ გამოვიდე ოთახიდან ღიმილით და საერთოდ ცხოვრებაში შევიდე ღიმილით და რაღაც სიხარულით. და აი ეს არის ერთადერთი რეცეპტი და დანარჩენი ყველაფერი იმპროვიზაცია. არასოდეს არ მესმის ხოლმე და ისეთი რაღაც გაკვირვებული სულს ფიქრობ, ამოიღებენ აჯენდას და აი 26 ნოემბერს პირველ საათსა და 30 წუთზე იქნება შეხვდეთ. რა ვიცი, სადა ვარ, აგვისტოა. ესე იგი რა საერთოდ ვარ ამ ქვეყნად. იცით, არასოდეს არ მესმის ხოლმე ესეთი რაღაც, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება რაღაცა ესე სტიქიურად, სპონტანურად და იმპროვიზაციულად მიდის. თავდანო, თქვენ პირველადი განათლებით არქიტექტორი ბრძანდებით და არქიტექტორებს ხანერი დისციპლინა და სხვანერის აქვს. არქიტექტონიკული ის აქვს.
Архитектура, да, сердце, чем их хемзванели, отарджак, или ромелсат, педнире бамкондаром, цхоре баши, шевхе будет. Чем их хемзванели, да, мегобари, да, эти, ай, адамиане, бюро, десят, цхоре без газазек, в тебе я хоми, рагацари, ну, цеп, им тут аз вера пасеб, да, мерик знов, ай, ай, адамиан, ай, чем их цхоре ба, ай, амгзит, ай, вана, турме. Рамхела ради димнишнего бахконья. Да, если ты рамудиниме пировне бачем схоре баши шемхта, да и отарджак или мачори сертерти, гором мац цалиан диди гавлена иконья чемзе, рогорц мегобарма, педагогма, сертот саоцарма, лагма, адамиан майцит. Ставис супалис сулис, да, фантазис мконе. Да, архитектура, хода вам там, сам хатру академия, да, и сет, машина академия, что цалиен диди пировне пебирнен, цалиен диди мхадреби, диди архитектореби, мукандакеби, чеми мегобреби, студентеби, да, педагогеби, рагацицит цалиен магали донис. Ну, машин его сам хотел академии. Хо, машин его сам царит схоре, ба сам хотел. Чун, сертот в схоре, бдит сам хотел академии, аж идем мы сертот залиен гамирима бедма, да, алупс. Игиве ситуация, мкнда мере театральный институт. Айхло я давиде так, изев киноскенда. Киношит, а если тебе ситуация дамхта, а если тебе схоре ба его, а если ти мы маставлит, ну, хемзронели, тенгис, абуладзе, да, иракли, квирикадзе. Первый диак картули киноинститут, первый гамошве бави гавит, да. Если его, и цит, родисец первый, чем увидя, батони тенгис, дич губши, да, если швидни, виджеки, да, если гадак вхеда. Ну, ай, эрти тугамова, режиссёри, ну, бедниере байк неба. Ай, ицит, эрти меорезе ничиери режиссёре би, и нынчем скурсе. Хвела, ай, арцерти аригор, исети румелиц, ай, ицит, схва специалубаши, схва спероши цавида. Хвела, тависи ситуат, ква киноши, да тависи, зоги адре цавида, самцухарот, амцховре бидан, да мемгони. И когда ты импульсепсид левиенда, ганерцобен схоребас, да, рагац, кнопхоми, рагац флюидепсид, когда мегобребис. Батон Тенгиски откосу, эртио, маграм, суцмцире, ори, намбил режиссер, мигре, там джупи. Ара, ткен мигре, твела, сакартвелом, мигре, твела, эсиго. Нане, калебиден давицкеп, нане джанелидзе, когда валехла мама кацепте, Зурабинашвили фантастический документалист, да, пхатули кинорежиссёры. Тэмур Бабулуани, уничереси каци, режиссёры, мцерали, сэрто чемокмеди, Гогита Чония, фантастический урат, и цит асети пакизи, мравал мхриви, ничи, сматаре бенишвиятия, самцухарот адрец авидеда. Рамас Георгобиани, Иса, хо, и цитра, Далиан Мичерс Ромвахсен. Хо, Далиан Мичерс Ромвахсен, Гурам Петриашвили. Гурам Петриашвили, и батон. Далиан Каргимес Гапреда, чем ты сам абсолютно не угребели политику позиции, сам Цухарот, с арбитцем моглет отмида вапасо, макрам мезга прегода режиссёры, да сэртот ицит ай эс мтели палитра ай ам уничиереси халхиса, схва да схва
ყველა ყოველ მხრივ დაჯილდოვებული. Ასეთი საოცარი კურსი იყო და ურთიერთობა ჩვენ ვცხოვრობდით კინოსტუდიაში. Ჩვენ ვცხოვრობდით დინიდან ღამემდე და ჩვენ გვასწავლიდნენ ოთარი იოსელიანი, ლომერ ახვლედიანი, გარდა პედაგოგებისა სხვა იმას გეუბნებით, რა ვიცი, ესე იგი ერლო მახვლედიანი. წარმოგიდგენიათ ახლა რა სახელებს ვასახელებ და აი მათ და დებიუტი. Дебют. Гартианеба Резо Эсадзе, რომელმაც გაახსნა დებიუტი. Იცით, ეს ისეთი მნიშვნელოვანი გაერთიანება იყო. Საერთოდ დამწყები რეჟისორისთვის ჩვენ ყველა ჩვენი დიპლომები დებიუტში გავაკეთეთ. Და დებიუტი იყო ისეთი თავისუფალი შემოქმედებითი. Ну, თვითონ Резо Эсадзе თავისუფალი რაღაც იცით, მე არც კი მინდა შევაფასო ის ადამიანები, რომლებსაც ყველა იცნობს და ყველა მიცენ, რომ იცით, ну აი ძალიან დიდი ხელოვანი, ძალიან დიდი პიროვნებები იყვნენ ჩვენს გარშემო და აი მათი გაზრდილები ვართ და ეს დებიუტმა იმდენი სახელი წამოსწია წინ, იმდენი ფილმი მისცა უკვე ქართულ კინოს, მოკლემეტრაჟიანი თუ ზოგმა სრულმეტრაჟიანიც მოახერხა და მოკლედ ძალიან სამწუხაროა, რომ აღარ არის ისეთი მნიშვნელოვანი გაერთიანება, როგორც არის დებიუტი. Ну, არც სხვა არაფერი აღარ არის, მაგრამ ბევრი რამე. ბევრი სხვა რამე. ბევრი სხვა რამე აღარ არის. ჩვენს კინოს დაუბრუნდეთ და ისევ სამზარეულოს და კინო მზადდება, კეთდება თუ იქნება. Анда იქნება ერთად კეთდება ეს ყველაფერი. Ეს ვიცი თუ ეს არის სამზარეულო. იქნება, იქნება. Რა არის ცით, ჩემთვის მაგალითად კინო იწება ჯერ ჯგუფით, ჯერ უნდა ოჯახი შევკრა, იცით? აი ეს ჯგუფი ჩემთვის არის ოჯახი და ყოველთვის არის სიტუაცია, როდესაც ყველას ერთმანეთი უყვარს, პატივსცემს და უხარია გადასაღებ მოედანზე მისვლა. აი ეს ისეთი მნიშვნელოვანია, რომ ყველანი ერთად ვართ და ერთი გაერთიანებული ძალიან დიდი მნიშვნელობით და დიდი საქმით, რასაც კინო ქვია. იმიტომ რომ თუ ვიღაც ამოვარდნილია, მე არ ვამბობ, ეს არის მძღოლი, მთავარი გმირი, ეს არის მეორე რეჟისორი, ასისტენტი, ოპერატორი თუ ფოკუსფული, არ აქვს მნიშვნელობა. ყველა ერთნაირად მნიშვნელოვანია და ყველა ერთმანეთს პატივსცემს და უყვარს. და მე იწყება უკვე მსახიობების შეკრება და მსახიობების შეკრება ჩემთვის იცით როგორი პროცესია. აი შეყვარების მსახიობზე შეყვარების პროცესია. თუ არ შეყვარებული თუ არა ვარ მსახიობზე არ შემიძლია. აი ყველაფერში აი შეყვარებულობის პროცესი იწყება. აი რომელი ეს მსახიობია, მსახიობი რომელსაც თქვენ მთლიანად ანდობდით თქვენს კინოს სამზარეულოს. აი ყველას ვისაც სამზარეულოს რას ქვია? მე სამზარეულოს არავის არ ვამბობ. კინო სამზარეულოს. არავის არ ვამბობ. მე სცენარს არავის არ ვაკითხებ. არა, იცით მე ვენდობი მათ ინტუიციას. მსახიობებს იმ წუთას, როდესაც დაელაპარაკ, მე არასოდეს რეპეტიციებს არ ვატარებ, მე არასოდეს არ სინჯებს არ ვიღებ. აი როდესაც ხვდები ადამიანს და ველაპარაკები და იმ წუთას თუ გაება აი ის რაღაც უხილავი, აი ობობას ქსელივით, ხო, ლამაზი და აი ეს არქიტექტურულად შედევრალური რაღაც სივრცეა რა, ქსელი. აი ეს თუ გაება, აი ეს ხაზები, მაშინ უკვე მე ყველაფერს ვარდობ მას, იმიტომ რომ ესე იგი ინტუიტიურად მიყვები უკვე მას, იცით? და მე ეს ფილმს ვამზადებ ძალიან დიდი ხანი და ძალიან სკუპულოზულად. ხატავ, წერ, ჩემს წარმოდგენაში ხატება. მე ყველაფერი მავიწყდება, როდესაც გადასაღებ მოედანზე მივდივარ და აი მიყვები სიტუაციას, იმიტომ რომ არასოდეს არც ინტერიერი, არც პერსონაჟი, არ სიტუაცია ჩემს წარმოდგენაში როგორიც იყო, ისეთი სრულ ყოფილა და ისეთი 100%-იად არსდროს არ არის. და აი პირველივე გადაღებულ მასალას რომ უყურებ, მე უკვე მას მიყვები, იმიტომ რომ ცოცხალი ორგანიზმია და აი იმასთან ურთიერთობაში შევდივარ და აი იმას მიყვები უკვე, აი ეს პერსონაჟი ამას არასდროს არ იყვის.
Ай, асе, ай, сти пластика, арсдесаре кнеба. Ай, асе, арсдесаре модзравепс, амасаргак. Да, ай, укве персонажепс, ну, укве бида асе. И цит, амитом, ковели дре импровизация, адам, сахиубепс, албат, цотар тулу, урти, рагат ситуация, шивага непхоме, винц дачу улия, репетициепс. Тависи хазис, тавидан боломде, газрабас, да, и цит рагат, ме айс цалиян мичирс. Мери мис дангрела, цалиян ртулия, родесац мсахиоби ацхопс, ай, овел цамьероба, овел цутьероба, овел дгеуроба, муулоднели ситуация, родесац твали, твитунец ругвис, эс рамохта, Равицес, шелеба цалиян, ара професиулия. Расслабарок. Ай, асе мушал, ковалтвиста. Мире, мсахиобепсац гоцонт холме. Шелеба матруэбен, маграм. Равицит кинопроцесси, чем твис арис тамаши. Огон цалиян гулстфели тамаши. Цит, тхуилиарунда иосам тамаши. Тамаши, мегулис мо психарули. Когда я сказал, мой данзе мосла, ту сихарули, арари, да тут амеба, ту мсахиоби, опс, грдзнопс, эс арундайос, удалариос, удатависупалиос. Ай, моухазав, веубнеби, ай, ситуация, ай, дгомариоба, ай, ай, сети, сцена, ай, сети. Арасудес арвзгудав, арц модзраобаши, арц... Адгомаш, да операторы, чем ишвилия, имитом керару, чем ишвилия. Имитом ром помартла фантастиури операторы. Ромелиц... Ибедан, твой ваш талиян карги операторы. Имитом ром, вицит, ай, им цутас грдзнопс, да сув чхубобт. Эртадерти адамияни, вистанац чхубоб гадасагэб моэданзе. Да, залез ассоциировал холме, родился сваган, аресакартулас гарет, вирепта, аревис чун картулат в чубов. Маграм чуби и сарик, аматьяра, акидан, араикидан, абаси, мудрава, абаси. Да, сухола, молодиншия, рурагат, сайм затруг, вецинда, арда, вклад, эртманети, да. Картулинец, да, ухо, картулинец, залез и сети, албат, шоридан, агрессивли. Хода тане муцюра, да, если хлебис к ней витро в лапарак, который венит, да, мерех, родился, если там деба, да, ругада выходит, да, в коцне, в вевне, а мой сын, кавес, ардак на сердце, манит. Хода, ну, михуари, пантасти, вот, да, а михуари, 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 ძალიან კარგი შთაბეჭდილება და ტოვა როგორც პროფესიონალმა და ასევე ხედვის თვალსაზრისით დარჩულობა რომ ჩემი შეფასება არ ჭირდება ხა მიხოს. Როგორ მოუწონეთ ეს გადაწყვეტილება რომ რეჟისორაზე მაგრამ მიხო ნუ ამერიკაში მიიღო განათლება როგორც ოპერატორმა და იქ პრაქტიკა გაიარა ძალიან დიდ რეჟისორებთან ერთად ვიმ ვენდერსთან აგნეშკა ჰოლანდთან ერვინ კიშნერთან მუშაობა ეს ძალი და დიდ ოპერატორებთან ძალიან დიდი პრაქტიკა მიიღო Да, мере дам тавра умаглеси са режиссеру курсеби. Да, эсар ари миси пирвели фильм. Ман рамоденими фильми гада айго, да. Рагац, патара призебицки айго, да. Ме цалиен арвиц, яхла, шилюба эсари, маграм момцонс эс фильми рац гада айго, да. Цалиен ундару... Рукоц режиссер Мацимуша Осал, потом оператор Самити Дава Дебулья, Ромере, режиссер Баунда Хоме Маран. Ну, Михо, Равиц, Тавария, Ромер Гамекцес, Рукоц оператор. Режиссер Гадаева. Митуме, ты сразу... Как и фильм Гадаева? Мемго не заинтересо, да, Завьяли, эти визуал, брат, заинтересо, да, Шинарсон, привет, Рагат, оригинал, Ришафте, три фильма. Тогда на нерти эти теории теоретизировали какие-то, макусе,
Арсовс кино саувариба, если бы какая дефиниция, битва дресса царшем сходара саувари мазе кино, арисена ту, арариста, рамдена чейлеба кино, эназе саувари, мабы гаге битрого чейлеба сайтут саувари, эназе кино с грамматика зидачем дек, маграм, ну, холшим тхоши, арсовс рамдени мести пузем деблури, егетти сени, народ блокеби, ну, эти арис, раз Андре Базенью захис, онтологию реализми, азорлинис поэтури кино, Луис Ногерас Масар, тот прозаулик и нос концепции, чем октаузат. Кент Визама сказал, что Мишлен Лобак, когда Сареб Мойдан Зехартан, сценарий Церта, чем дек, то Аргиуарт, да, хлопит Вицеро, режиссер Аргиуарт, Чарчуевши, Часма, Магра. Ай, Ромел Кинос, Миягут, не будет, кес Кинос, Ромели, Миягут, Ромели, Месакедан, Марай, Рогор, Укуреп, Кино, Энас. Итит, Залиен, Тамами, Эхлада, Шелеба, Залиен, Исети, ну, Ухерхулиц, Кикнеба, Эхлару, Гитхрат, Ис, Маграм, в стилу магиури реализми. Ай, ай, Итит, Эс, Аутсилебелия ганатлеба. Мы овел дриурат, ну, Исра ганатлеба. Итит, рагац мартла. Исет ти педагоги бизде, исет халхис хелши гавизардером. Шемидзлет парук арги сапудзвели да ис момцез да ганатлеба маграм. Овел дриурат, сул киткуло, ма интересепс. Квелас азрис, квелас херхи, квелас мидгома маграм. Магальта да Ирене Клери руамбобда. Телепирми дахатулия, ковели кадри, ойлапери мзатари, пирми мзатарис, аклия марто кадагеба. Ай, эс методи чемтвис абсолютурат миугебелия, ан Хичкоки магалитат, ну ковел деталс дацрилеби. Арасодес арвитси, да амитом чирдеба, ром операторитс чемнерат ом импровизация мзатихос. Овел твис дайчирос из гана да мунцес, из гана теба, из хасиати, из атмосферы, ромелиц айм цутас бчирдеба, да ровет гай вермери минда касагебия, михос твис да микетепс. Эсэнги, цит, ара, самцухарот, ки, вици ром асе унда, да, вервакетеп. Вермирздев айсет, Аргамом дис, майнц вивиц кап кайла пёс гадагебис мойданзе, эцит гадагебазе мивдивер исэром ухлэби миганкалэпс. Сау цари шишит, шепкоробили мивдивар, да хшират пэхит давдивар, специал дуратором мивиде пэхит. Роцуда гамо ушуэс, шишида эс нерви улубода. Ай гадагебазе, ай рогурцки шевдивар мойданзе, квелапери мавицгдеба. Да исицки мавицгдеба, радз му вамзаде, радз му випикре, радз амдени хани в хате, в цере, квелапери мавицгдеба, да ай ак ицгеба ахали цхоуреба, да ай ак ицгеба чемтвис кино. Маграм ай цитки дерти мапатет, арши мидли артпа. Ай исети, бедма, исе гамирима, исети сауцарим сахиубеби мхтебиан. Ай рагац. Саоцарат ничьере бида интуицит, савсе профессионале бида, да мокрое бида. Кавагна, ай, ткен, ахла, ахсен, трус сценар сарагит хэпт, харавис, да мачурис, рогурс, мы вичим сахиубеб, са сарагит хэпт. Мюхти, да ахла, убит, ай, саубридан, ро, интуиция, ари, олазем, нишнелован, ткен, твис, да, биру, элу, эту, блида, да, ну, эс, канц, оба, руарда, и карго, сам, из гамо. То, конья, чем, птхова, ро, гипи, крият, ро, ай, эс, из сахиубеб, ро, мас, твис, ац, унда, заме, гит, хинебина, сценари. Ан, то, конья, чем, птхова, ро, залиан, мог, зондат, сахиубеб, Масконда проблема им из гамуруарконда, так и тхули сценарий. Ану, рамденат, эти мокнили хартхолми, ам сагит хтанда гаширады. Чтилоб мокнили вот. Хэс, эхла, брмат гаму кобат, нам дулат гойлам сахиоби. Мтарот, коин калбатон на нахарт. Тумца, дасац гаши, албат, упрор тули, го дарцмунебам сахиоби. Бесро, айсе унда им ушаон. Арбич. Шелеба гаучиртат, макрам мевер вигрзин. Мы вербуть не обдиамас.
იცით ჩემი პედაგოგი გივი სარჩმელიძე. ჩემი პირველი მსახიობი იყო. რომელიც მე გადავიღე. და ისე ვენდობოდით ერთმანეთს. და ისეთი რაღაც საერთოდ არ ვიცი, იმწუთას რაღაც ისეთი სამაქს. ეგოისტი ვარ. და ეტყობა ძალიან დიდი ეგოისტი ვარ, რომ ალბათ ნაკლებად ვაქცევ რამდენად იმათ უჭირთ. ეგოცენტრისტი? ეგოცენტრი კი რა ვიცი რამდენად ვარ, არ ვიცი, აი ალბათ ალბათ არა. გავნანო, მოდი ახლა ასეთი. მაგრამ აი უფრო ვე ისე იგი არ მამჩნე ვინებინებენ რო უჭირთ. ვიმართლებ თავს არ. თქვენ როცა იყავით მსახიობი, თქვენ ხო ხართ მსახიობი. თქვენ როგორ მუშაობდით როლზე? თქვენ გჭირდებათ სცენარის წაკითხვა თუ მზადხართ და ისე მუშაობთ? თუ წამაკითხებენ, წავიკითხე. თუ არ წამაკითხებენ? მე დიდათ მაღაზეთს არ. არა, სულ არ დარწმუნდა მაღაზეთ. ამასინათ ხელახლა ნახე თქვენ ფილმი რობიზონია და ანუ ჩემი ინგლისელი პაპა. მართლა ისთვის არ გეუბნებით რომ თქვენი კეთილგანწყობა დაიმსახურა, ვერ მოთვლი, უკვე მერამდენიც ვნახე. სულეც სხვა თვალით ვნახე. დიდი მადლობა. ესე იგი ფილმი თავის ფაქტური, თავისი კინოტექსტური, თავის კინო ენ ყველაფრით, ეს ყველაფერი ძალიან ზოგადი ფრაზიორობა, მე რაცაც ვაპარაკო ფილმთან, რომ კინო აი ბოლომდე შევედი, ეხლა ვნახე. ბოლოს თურმე ნამდვილად ეს ფილმი. შეიძლება კიდევ წინ მოვს ეს ასე ვთქვათ პროცესები სხვა დროს, ბერჯერ მომიწევს ალბათ კიდევ, მაგრამ ესაც ის ფილმი, რომელიც არ არის ერთჯერადი რეცეფციისთვის აუცილებელი და დავფიქდეს რომ და სხვა ფილმებში ვეტარე. დაწყებული მოგზაურობა სოპოტში და ასე შემდეგ. თქვენ ყველგან გაქვთ ესეთ გაუცხოება, რომელსაც ფილოსოფიაში ძახიან ექსტრა ლოკალურ გაუცხოებას. მაგრამ არ გაქვთ თქვენ არც ერთ ფილმში და საერთოდ თქვენ კინოენისთვის არა დამახსნებელი ეგზოტიკურობა. ეს იგი ეთნოგრაფიზმები თამაში და შემდეგ და შემდეგ. აი რას ნიშნავს? აი როგორ და თქვენ რომ ძანეთ აი ეს მაგიური რეალიზმიო სულ და ქარის იმონტოლოგიური რეალიზმისა და მაგიური რეალიზმის ესეთი უცნაური სიმბიოზი თან არაჩვეულებრივი ოპერატორია ხო ფილმში ლევან პაატაშვილი რომ ეს მერტი ეს ბედნიერება გენიოსი გენიოსი ხო რომ ეს მართლა შეგვიძლია გენიოსი აი როგორ ეს კომპლიმენტი არ არის ეს ამ ჩემს ახლანდელ განცდებს რაღაც ამ განცდების რაც მე დამდამება და იმ ბოლო ყურების ამ ფილმის იმის რესტავრაცია მინდა და აი როგორ ახლა ეს ძალიან ბანალური და ესეთი დილეტანტური სიკნა როგორ ახერხებთ ამას არავინ არ იცის როგორ ხერხდება მაგრამ ფილმი არის სრულიად ჩამოყალიბებული თავის კინოენაში აი როცა ამას აკეთებ, აი ამას როდის აკეთებ თქვენ? გადასაღებ მოედანზე თუ სამონტაჟოში? მარტო ეს გადასაღებ მოედანზე. სამონტაჟოში მე ყველაფერი კეთდება. ყველაფერი სხვადასხვა მაგრამ დიახ, იცით რობინზონადა იყო ჩემი პირველი სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმი და ის რომ ლევან პაატაშვილი აი ეს მენდოდა გამომყვა, ეს იყო წარმოუდგენელი. ხატვარი ვახტანგ გროროა. საერთოდ გენიოსი. წარმოგიდგენიათ? და მსახიობები, ფანტასტიკური მსახიობები. სხვაშორის ბატონ ვახტანგსაც ძალიან მოწონდა ფილმი, იმიტომ რომ ძალხშირად საუბარში როცა იყო ხოლმე ლაპარაკი მის კინონამუშევრებზე, ცალკე გამოყოფდა ხოლმე ამ ფილმს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამას მეუბნებით, იმიტომ რომ არა, მე ბატონ ვახტანგთან ძალიან დაახლოებით ურთიერთობა მქონდა. ხო, მარტო კრიტიკულად. ო, ძალიან. ო, შეშეთან. ძალიან წუნი, ძალიან წუნი იყო. ხანდახან ნერვების მოშლა წუნიაც. არა, მაგრამ მე ისე მიყვარს. ისე მიყვარს და ისე ვენდობოდი ბახოს 1000%. რა არიცით? როდესაც გავყევი დასაწყისში შემეშინდა უცებ და გავყევი სცენარს, მივხვდი რომ არაფერი არ გამოვა. და დაიწყო აბსოლუტური აი იქვე გადაღების მოედანზე სცენების გადათამაშება, მოფიქრება, უარყოფა, ახალი სცენების მოფიქრება, სულ აი ესე ტრიალებდა და ესე იგი თან სცენარის ავტორი ირაკლი კვირიკაძე, რომელიც ჩემი ქმარი გახდა პირველ კურსზე ჩემი პედაგოგს გავყევი ცოლად და
ესე იგი, თან რა იყო, იცით? Ай ერთად ვიგონებდით და ძალიან რასაკვირველია ай მაგალითად სულ არისო იმ სცენარში ай იმ სიმფონიის მუსიკის თემა დირიჟორის მუსიკოსების საერთოდ არ არსებობდა სცენაში ეგ თემა ეს გაჩნდა მერე როდესაც რაღაც შიდა ნაწილი რაღაც ნაწილი უკვე გადაღებული იყო და უბრალოდ მიხვდი რომ ჭირდება აი ეს მიმა საერთოდ არც ის ხანში შესული ქალი თიკო რომელიც მოღოლაცა ისიც ფილმში არ არსებობდა ბატონი ლევანი პატაშვილი და მე ნატურის ასარჩევად ვიყავით გრემ ნუ კახეთში დავდივდით რომ გადაღება და გრემში აღმოჩდით და უცებ ხედავ ესეთ ნახაც ჰორიზონტი მოდის ძროხა კუძე უჭირავს აი ასე მარტო სილუეტებს ხედავ ძროხა და კუძე მოკიდებული ხანში შესული ქალი მიყვება ძროხას კუძში მოკიდებული ეს ნახატი რომ დავინახე აი არ ვიცი რა ვიფიქრე მაშინ და აზე არა ვარ რა დამარტყა გავქანდი პირდაპირ რა ქალისკენ და შორიდან ვუყვირი ქალბატონო ქალბატონო შეიძლება როგორ მოგმართოთ შეიძლება კინოში გადაგიღოთ სად უნდა გადავიღო რა უნდა გადავიღო არ ვიცი აი აი იმპულსი რაღაც და უცებ ხედავ ესე შვება ეს კუძი უჭერ აი ესე და ხმაზე მეძებს თიკომ ქვიან მე მითხრა კინოში გადამიღებ ლამაზად 96 წლის თიკო ვაჩნაძე აღმოჩნდა ბრმა. არაჩოლები. ესე იგი, რო დავინახე ეს ქალი, მთელი დღე ბატონო ლევანზე უვნებოდი, გადავიყოთ, მოდი ახლა აზრზე არა ვარ, რისთვის ვიღებდი. კინოსთან არავითარ კავშირში. აქ ვამღერე ჩემო კარგო ქვეყანა, აქ სამშობლო, აქ ვამღერე, აქ მოვაყოლე, აქ ვიოლინოზე დავაკრევინე, იქ ის გავატარე, აზრზე არა ვარ, რისთვის. თელი დღე თიკოს ვიღებდით, ქალბატონ თიკოს. ჩამოვედი და სტუდიაში მაშინ უნდა წარმედგინა სინჯები. და აი მთავარი გმირი მეთქი და კომისია მეუბნება რედაქტორადი, კი, მაგრამ ეს ვინ არისო და აი ეს არის მეთქი მთავარი გმირის დღევანდელი დღე. აა მეთქე ეს კარგი. სცენარში რო არ არის მეთქე რას ძანებთ ამის მოყოლა აზრზე არა ვარ ჯერ ას ვლაპარაკო ჯერ არაფერი არ მაქვს თავში ხო და აი ესე შეგედა ზედ და უკვე რომ უნდა წავიდე ერთ კვირაში და გადავიღო ქალბატონი თიკა რომ მართლა ფილმისთვის გადავიღო გარდაცვლილი დამხვდა აი ის რა სინჯებსე აი დღეს ბატონ ლევანთან ერთად რომ გადავიღეთ აი ის შევიდა მარტო ფილმში და მასზე ავაწყე მთელი ფილმი მე ენრი ლოლაშვილის მუსიკა მოვიდა საოცარი მუსიკა თავისი მელოდიურობით თავისი სიმფონიზმით და ფიქრე მოდი აბა ორკესტრი დირიჟორი, მოდი აი ეს წერს და რაღაცნაირად იცით აი ესე ეს ყველაფერი მოდიოდა გადაღების პერიოდში და გადაღების დროს. და მე სამონტაჟოში უკვე რასთან ვამონტაჟებდი, რასთან ვთამაშობდი და აი ესე იცით რაღაც იმეებივით ვაწყობდი რაღაც ლოგოს იმეებით. აი ესე და აი ესე აეწყო. საბოლოო ჯამში მივიღეთ არაჩულები ხმოვახედვითი რიგი და საინტერესო რიგია კი და სულ მიკურს ახლა რომ უსმენ იმიტომ რომ ისეთი კონსტრუქციაც იგრძნობა თითქოს სიუჟეტური ეს დროის გადათამაშება ეს საოცარი თან ისტორია აბსოლუტურად გამართული ისტორია გამართული და ამავე დროს არის ფილმი პარაბოლა ეს არ არის ფილმი ეს ტანსი იმპროვიზაცია იყო თავიდან ბოლომდე გასაოცარია ეს თავში ამის დაჭერა შენარჩუნება ამ ყველაფრის გადაღება. ქალბატონო, ერთი ესეთი ფერლისაკს ნათქვამი რომ ეს ცენზურა უფასო რეკლამაა. თუ
ჩვენ თაობის და მანამდელი თაობის თაობების ძალიან ბევრმა კარგმა რეჟისორმა ეს უფასო რეკლამა საკმაოდ კარგად გამოიყენა. Მე ვიმეორებ ძალიან კარგმა რეჟისორებმა და თქვენ როგორ იყავით? Თუ თქვენთან როგორ იყო ეს რეკლამა და ეს ცენზურა ეს ცენზურა თუ გამოიყენეთ რეკლამისთვის? Ай, არ ვიცი რამდენად გამოვიყენე. მოგიყვებით რობინზონადას მოხვედრას კანის ფესტივალზე. Редактори, რომელიც курирებდა მოსკოვიდან ჩამოსული ყველა მაშინ მოსკოვიდან ჩამოსული курирებდა ყველა ფილმს. კი. როდესაც ფილმი რობინზონადა გავაკეთე, ეს ქრონიკა საით მოვიფიქრე სულ ბოლო მომენტში, ქრონიკა მინდა გავარდი. ისა ქრონიკა ჩავსვეს ყველაფერი. ეს სულ ბოლო მომენტში უკვე მონტაჟის დროს კეთდებოდა. ხო და რო ნახა ფილმი, ну, მოკლედ იცოდიო, მზად იყავით, ბატონ რეზო ჩხეიძეს უთხრა, იხურება ეს ფილმი დაიხურებაო და უნდა თაროზე შემოიდოს. და მზად იყავით, რომ ეს ერთეული არ აკარტო. Ну, ახლა რეზომ თქვა, ну, რა ვქნაო, დაიხურება და დაიხურება, მაგრამ, ну, არსებობს, აი ესე არსებობს. წავალ ვიბრძოლებთ, შეგიძლიათ არც იბრძოლოთ, იმიტომ რომ ეს ფილმი უნდა დაიხუროს, უკვე გადაწყვეტილია. ვარგოს კინოში მოსკოვში. ვზივართ, ესე იგი, ვზივარ პირველ რიგში ესეთი რაღაც თაგვივით. მე ესე რაღაც მაკანკალებს, მაცარცახებს. უკან მთელი რედაქტორატი ეს მოსკოვის რაღაცაშინე. ციცში ზის და გრძნობ იქიდან როგორ ვეზიზღები. აი ზურგი და გრძნობ როგორ ვეზიზღები ყველას. იეზუიტების ისა რაღაცა კლება. ხო და ესე იგი ყველას ბძურა. და უყურებენ ამას ეს რასაც გრძნობ აღარ გეტყვით, თუ სიტყვებია და მოკლედ წამოვდექით და დამთავრდა ფილმი და მე აი ესე ნელა ვდგები და ის წამოდგა რაქფეს გოსკინოს თავმჯდომარე მაშინ. ერმაში იყო? ხო, იცით როგორ, აი მე ეს თქვენ მე ვარ, ხო? დიახ. კერ შემომხედა. აჰა. აუ. აი ესე მიგა. მე ესე კი დამთავრდა კინოკარიერა. ეს კიდევ კინო. მაგრამ ეს მინდოდა მოკლედ და ესე გავწუნ სულდი და ვფიქრობ ეხლა მორჩა. სოპოტი უკვე დახურულია. ესე იგი, ეხლა ამას დახურავენ და უკვე დისკვალიფიკაცია დამთავრებული, ნუ არქიტექტურაში ვბრუნდები. ხო და უცებ, იცით, ცოტა პატარა ამფითეატრია იქ და ჩამოდის ვიღაცა კიბეზე და ფრანგულად ეუბნება, აი ეს ფილმი მიმაქვს კანის ფესტივალზე. ყველა გაჩერდა ეს მთელი ეს რექტორ ეს რედაქტორატი და ისინი ეს გაჩერდა და ეს თავმჯდომარე გოსკინოსი ფილმი არ არის მზათო. აი როგორც არის, აი ასე მიმაქვსო. რეჟისორს არ უნდა მომიტრიო და თქვენ არ გნებავთ კანის მინდა. ხო და მიმაქვს. თუ ამ ფილმს მე არ წავიღებ, მე არაფერი არ მიმაქვს და დღესვე მივდივარ აქედან. ესე იგი, ეს იყო რაღაც საოცრება. რა მოხდა თურმე? ჩამოსულია კანის ფესტივალის, აი ეს რა ქვია, ამომრჩეველი ის და იმან უთხრა, რომ ის იმაშიაო, დარბაშია ფილმს უყურებსო და დაელოდეთო. ის არ დამელოდა და თარჯიმანთან ერთად შემოვიდა უკანა კარებიდან და უკანა რიგში თურმე მთელი ფილმი ზის. აი ეს ხომ რაღაც დამთხევაა ყველაფერი, არა? არ როგორ მოხდა? და აღმოჩნდი კანის ფესტივალზე. ძალიან კარგი ფილმთან ერთად. აი დამთხევა შეიძლება არის, მაგრამ შემთხვევითობა არ არის, ვერ დავარქმევ ამას და ამ ფილმის წარმატება შემთხვევითობა. რაღაც პლანეტები აეწყო ჩემს და შედეგად საოცარი ჯილდოც დაიმსახურეთ, ოქროს კამერა, რომელიც დაყურებისთვის გამემეორებ კიდე ერთხელ, ეს 84 წელს ხდებოდა, როცა საბჭოთა კავშირში 86 წელს ხდებოდა, როცა წარმოუდგენელი იყო ამ ფესტივალზე ალბათ მოხვედრა. ქალოდანანა, ძალიან მაინტერესს არ შემიძლია ბოლოსკენ ეს კითხვა რო არ დაგისვა. რატომ არ უყურებთ თქვენ ფილმებს? თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ახსენეთ, რომ არ გიყვართ საკუთარი ფილმების ყურება და რატომ არ უყურებთ? და იმიტომ, რომ მე მაყურებელი ვერა ვარ ჩემი ფილმების. საერთოდ მე ძალიან ემოციური მაყურებელი ვარ.
Ай, если укуреб, была фильмепс. Чем фильмепс? Хеда в марту ракутхит. Ай, эс ругур гауаке. Ай, эс ругур да... Ай, як рату армовчери. Эс ругур ардавамон. Эс ратов кень. Ай, марту амас хедав да. Исе ты нервы дагли джили там. Исе ми верви там. Была перс. Мере ро ару ура. Самое главное, что не укурет, та арестовал укурет, а где твои медали, потом медали твои, тро певчер укурет, кое-кем пилместа, что я могу укурет был сад, я ведь чеш дебарур чева, ваз вурчевт, иде када хедон, калбато не нас пилмерс, а ще калбато не занди димат лобарука. Занди димат лобарука. Види димат лобарука, арвичи, ехла, рагат. Албат каотурат, и себе рогурц хоуреф. Маграм зарлиан сайн тэрэс. Ам каотурубаши, его тавси цесриги. И сара царис твэс кидоши. Диди мадлоба. Диди мадлоба, ромбобзанды, чуэндэн мағуребоски шевахсэрэ, про Нана Джорджадзе, режиссер да сценаристы, кахта чуэни дрэвондэлис тумари. Чуэнки гавдуэрт смогли са рекламу паузазэ, да мале дагибрундэбэ таркадартат.